მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გესაუბროთ ასეთ თემაზე: რა მოდის, რა მოისწრაფის თქვენ ცხოვრებაში, რა გადის თქვენი ცხოვრებიდან და რა რჩება თქვენთან. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას? ტარო ლადარის პრინციპით მუშაობს. ვინც აირჩევს ამ ვიდეოს აი ასეთი დასათაურებით, მისთვის არის, ვერ ვიტყვი რომ ყველაზე რეზონირდეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, მაგრამ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთი ფრაზა წარმოვთქვა, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომ გაგიკვირდეთ, რომ აი ეს პირდაპირ თქვენთან რეზონირდება და თქვენს არსებულ სიტუაციასთან რეზონირდება. ესე იგი, პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას? და საუბრობთ ასეთ თემაზე: რა მოდის, რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში, რა გადის თქვენი ცხოვრებიდან და რა რჩება თქვენთან. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას? მეორე: რა მოდის, რა მოიჩქარის თქვენკენ და თქვენი გრძნობები ამასთან დაკავშირებით. მესამე: რა გადის თქვენგან და თქვენი გრძნობები ამასთან დაკავშირებით. რა რჩება თქვენთან, საინტერესოა, ხო? პირველი: როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს ცხოვრებას? ეხლა როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებას? თქვენ საკმაოდ თავისუფლების მოყვარული ადამიანი ხართ. არ გეშინიათ ცეცხლთან თამაშის, ცხოვრებისეული ცეცხლთან თამაში, ასე ვთქვათ, და სიტუაციებთან, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ დაიღალეთ კიდევაც აი ამ ყველაფრიდან, ამ თამაშით დაღლილი ხართ. დაღლილი ხართ და უკვე ფიქრობთ თქვენს წარსულზე, თქვენს ცხოვრებაზე, რომ რა გაგივლიათ, რა გიჭირათ ხელში, რა მოგცათ აი ასეთმა ცხოვრებამ. ამაზე უკვე ფიქრობთ თქვენ სერიოზულად და არც არაფერი არ მოგცათ, და სწორედ აი ამის გამო თქვენი ნოსტალგია ჩანს, თქვენი დეპრესია ჩანს, თქვენი ფიქრები ჩანს, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ არ გიცხოვრიათ სწორად, იმიტომ რომ გადაავლებთ თვალს, ხომ, გადაფასებებს ახდეთ და ესე იგი ვერაფერი ვერ მიიღეთ, ვერაფერი, ისე მოხვედით აქამდე. არაფერი არ გიჭირავთ ხელში. ფაქტიურად არაფერი არ გიჭირავთ ხელში, გარდა იმისა, რომ ხართ დაღლილი ცხოვრებისგან და ემოციებისგან. მეორე: რა მოდის თქვენ ცხოვრებაში, რა მოიჩქარის? აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები. რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში? რაღაც ემოციური კარტია მოვიდა, რასთან დაკავშირებით? აბა ვნახოთ. ბრძოლა ახალი მომავლისთვის, ახალი ცხოვრებისთვის, ახალი უკეთესი ცხოვრებისთვის. საკმაოდ კარგი გამოცდილება გაქვთ უკვე მიღებული და თქვენ თავს უკვე აძლევთ იმის უფლებას, რომ თქვენ უფრო მეტად იბრძოლოთ, უფრო მეტად სწორი ნაბიჯები გადადგათ და გადადგავთ კიდევაც. აი ნახეთ, თქვენ გელოდებათ ბედნიერება, მრავალმხრივი ბედნიერება. ხო, ეს რა მოდის თქვენთან დაკავშირებით, რა მოიჩქარის და მოდით აბა თქვენ როგორ ხვდებით, რა გრძნობებით აი ამ ბედნიერებას. აი ნახეთ, აი ასე ხვდებით თქვენ ამ ბედნიერებას: სამყაროს თანადგომა და თქვენი სრულიად კმაყოფილება. შეიძლება ითქვას, ეს არის იღბლიანი არკანი, შეიძლება ჩაითვალოს კიდევაც ასეთნაირად. მესამე შეკითხვა: რა გადის თქვენგან? აი ნახოთ, გადის თქვენგან მარტოობა. თქვენ დიდი სურვილი ქონდათ, რომ მარტო არ ყოფილიყავით, და ვნახოთ აბა, ვნახოთ რა პასუხი აქვს უშო ზენტაროს. თქვენ იმდენად გეშინიათ მარტოობის, იმდენად არ გინდათ მარტოობა, რომ აი მზად ხართ, რომ
ძალიან ისეთი ნაბიჯებიც კი გადადგა სულელური და არ ჩაუღრმავდეთ რაღაც მოვლენებს, რასაც ამდე ხანს აკეთებდით ზოგადად. თქვენ მოვლენებს ძალიან უღრმავდებოდით და ფიქრობთ ახლა, რომ მოდი არ ჩაუღრმავდები ასე მოვლენებს, იქნებ უფრო აეწყოს ჩემი ცხოვრება. რაღაც აი ესეთნაირად ფიქრობთ. იმიტომ რომ როცა ძალიან ჩაუღრმავდით და როცა ძალიან გააბუქეთ რაღაცა მოვლენა, იმან რა მოგცათ, ხო? არაფერი, არც არაფერი. და ახლა უკვე აპირებთ, რომ ძალიან ისე ზედაპირულად შეხედოთ რაღაც საკითხებს და არ გაართულოთ. და მართლაც ჩანს გამართლება აი ასეთი ტაქტიკის, რომ თქვენ ზედაპირულად შეხედოთ რაღაც რთულ მოვლენებს. იოლად შეხედოთ. და აქედან ჩანს თქვენი კმაყოფილება, სილაღე, ცხოვრებით ტკბობა. შემდეგ ვნახოთ, აბა, ესე იგი, თქვენს პირად ცხოვრებაში რა სიახლე გიახლოვდება და აბა ვნახოთ, თქვენს პირად ცხოვრებაში, აბა ვნახოთ. თქვენს პირად საკითხებში რა სიახლე გელოდებათ, პროგნოზი ოშოძენ ტაროსგან, თქვენს პირად ცხოვრებაში. ერთი შეხედვით, დიდი სიხარული ჩანს აქ. დიდი სიხარული, რომელიც შეგიძლიათ რომ მიიღოთ აი მთელი თავისი სისავსით. მაგრამ რა არის იცით? აი თქვენი აღზრდა თუ თქვენი მენტალიტეტი გიშლით ხელს, რომ აი ეს სიხარული, ეს სიამოვნება ბოლომდე შეიგრძნოთ. ძალიან გიჭირთ, აი ემიტომ ვიძახი, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შობლები როგორ ზრდიან ადამიანს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ახლა აქ ის შემთხვევა, როცა ბედი კარზე მოგდგომიათ, მაგრამ ამბობთ უარს რაღაცა თქვენი მენტალიტეტიდან გამომდინარე და არ იცით რა ქნათ, როგორ გადაწყვიტოთ, რა ნაბიჯი გადადგათ. ნაბიჯის გადადგმა გიჭირთ, ხომ გესმით? ნაბიჯის გადადგმა გიჭირთ. მაგრამ აქ ისეთი სიტუაცია, რომ დასაკარგი არც არაფერი არ აგაქვთ თქვენ. დასაკარგი, გადადგით ნაბიჯი. ვინც არ სვალს შამპანურს, ის არც არის მოგებული. გადადგით ნაბიჯი. აქ აბა ვნახოთ, რამდენად გაამართლებს ეს თქვენი ნაბიჯის გადადგმა. აი აქ უკვე ჩანს, რომ აი ნახეთ, ეს შეიძლება ითქვას, აი სულიერ სიმშვიდეს იგრძნობთ, სულიერ სიმშვიდეს, კმაყოფილებას, აი კმაყოფილებას ამ თქვენი ნაბიჯის გადადგმით, რასაც მოყვება თქვენი, ისიც რას იგრძნობთ, რომ თქვენ ხართ უკვე დამოუკიდებელი ადამიანი, რომ თავს აღწევთ აი იმ ჩარჩოებს, რომელ ჩარჩოშიც იყავით აქამდე მოქცეული. აი რაღაცა წარსულის პატერნები ვთქვათ ასე, ხო? აი რაღაც აღზრდის წესები, რაც თქვენ როგორც თქვენ ხართ გაზრდილი. მოდით იცხოვრეთ თქვენი წესებით და ნუ იცხოვრეთ მშობლების წესებით, იმიტომ რომ მშობლები მაინც სხვა დროში ცხოვრობდნენ, ჩვენ სხვა დროში ვცხოვრობთ. მათი პრაქტიკა ჩვენზე ვერ ვრცელდება და არ ვრცელდება, იმიტომ რომ მათმა პრაქტიკამ ჩვენ ვერ გაგვაბედნიერა. ამიტომ მოდით გადავდგათ ჩვენებური ნაბიჯები, ხო? გადავდგათ. თუმცა როცა დასაკარგი აღარ აქვს ადამიანს. შემდეგ პიროვნება, რომელიც გამოჩნდება თქვენს ცხოვრებაში. აბა რა პიროვნება მოდის თქვენს ცხოვრებაში? თავდება რაღაცა თქვენს ცხოვრებაში, თავდება რაღაცა პერიოდი გაურკვევლობის, შეიძლება ითქვას კარმული კარტია. აი კარმული კარტი ჩანს. ამის დასასრული ჩანს რაღაც ერთი პერიოდის და ინდა იანის მამაკაცური და ქალის ენერგიების აი სისავსე ჩანს, სამყაროდან თანადგომა, სიყვარულის პერიოდი, მაგრამ აქვე გაფრთხილება, რომ რაღაცა ზედმეტი არ მოგივიდეთ, თუმცა ძალიან მონატრებული ხართ თავისუფლებას,
პიროვნულ თავისუფლებაზეა საუბარი. ისიც რა არის სამყაროს უყვარს საერთოდ ზომიერება. აი აქ ამოვიდა კარმული კარტი და ეს გაფრთხილებთ რაც უნდა ვიძახოთ რომ ესე იგი წარსულის პატერნებიდან გამოდით და რაღაცა ისიც რა არის წარსულზე დგას ჩვენი წარსულის ფესვებზე დგას ჩვენი ცხოვრება. ვერ გავექცევით ამას. კარმული კარტია და რაღაცაში გეშლებათ ხელი თქვენ, იმიტომ რომ თქვენი გზიდან უხვევთ რაღაც განზე. თქვენი გზიდან. მაგრამ კიდევ კარგი რომ შვიდობიანად მთავრდება ეს ყველაფერი, შვიდობიანად. აქ ჩანს აი ესეთი კარმული კარტის შემდეგ გამოჩნდა ესეთი მეგობრული, როგორც ბეთთან დამეგობრება ხდება. თქვენი დამეგობრება ბეთთან. კარგი კარტია, კარგი მშვიდობიანი კარტია, უბრალოდ თავისი გაფრთხილებებით. ეს გაფრთხილებთ რომ რაღაცა ხიბლში არ ჩავარდეთ, რაღაცა შეცდომა არ დაუშვეთ, მიუხედავად იმისა რომ თქვენ თავისუფლება გინდათ და თავის პიროვნული თავისუფლება გწურიათ, შეცდომა არ დაუშვათ. აი ამას გაფრთხილებთ ეს კარმული კარტი. კიდევ კარგი რომ აი ეს ამოვიდა, ეს არის უფრო ანეიტრალებს ამ კარმულ კარტს, ანეიტრალებს და მეტნაკლებად მშვიდობიანად ჩაივლის ეს თქვენი პირადი საკითხები მომავალში. რას მოგიტანთ თქვენ პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში? სულ მალე. რას მოგიტანთ პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში? აბა ვნახოთ. რას მოგიტანთ პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში? სულ მალე გაიცნობთ, სულ მალე გაიგებთ ამ პიროვნებას. სისავსე. თქვენი ცხოვრება გახდება უფრო საინტერესო, უფრო მიმზიდველი, მეგობრული, ჰარმონიული, გადასარევი. აი ნახეთ. როგორი ჰარმონიული პირადი ცხოვრება მოგელით თქვენ ახლო მომავალში, აი ეს მოიჩქარეს თქვენკენ. ძალიან მშვიდობიანი ადამიანი, ძალიან პოზიტიური ადამიანი მოდის, რომელიც შეავსებს თქვენს ცხოვრებას. აი როგორც აი ეს ერთი ფაზლი აგლია და ის უკვე შეივსება, ხო? აი ესე ავსებს ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებას. დაუჯერეთ თქვენს ფარველ ანგელოს, მიყევით მას. მიყევით. თქვენი ინტუიციური ხმა კარნახობთ, რომ აქ საშიში არაფერი არ არის, ძალიან მშვიდობიანი ადამიანი შემოდის თქვენს ცხოვრებაში. და მთავარი რა არის? ნუ ჩაიკეტებით თქვენს თავში, მიენდეთ ბეთს, მიენდეთ რამდენადაც აი მართლა კარგი პიროვნება შემოდის და კარგი მომავალი, თქვენი პირადი ცხოვრება აივსება რაღაცა სიამით, რაღაცა სიხარულით, გესმით? ეს გაგვირვებთ თქვენ, იმიტომ რომ ასეთი თქვენ არ ქონდათ წარსულში, ასეთი რაღაცა. თქვენ გადიხართ იმ პერიოდს, როცა სრულიად დამსახურებულად იმსახურებთ აი ასეთ ურთიერთობას, ასეთ პარტნიორს, ასეთ პიროვნებას თქვენს გვერდით. ნახოთ, აბა, ახლა უკვე შევეკითხოთ ლენორმანს, როგორ ხედავს თქვენს ბეთს მომავალში, როგორ ხედავს, აბა. Ну, ეს დაახლოებით 2 წლის ვადაზე გავშალოთ, მოდით. 2 წელიწადზე. 2 წელიწადზე გავშალოთ, ნახოთ, აბა. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ბედნიერებას პირად ცხოვრებაში? რა მოიჩქარეს თქვენკენ, ნახოთ, აბა. ლენორმანის პროგნოზით რა მოიჩქარეს თქვენკენ? პირად საკითხებში, პირად ცხოვრებაში. ირად საკითხებში მოიჩქარის
სიხარული, ბედნიერება, ძველი უნდა გაუშვათ, ძველი პარტნიორი აუცილებლად უნდა განთავისუფლოთ გზა, რომ გზა დაუთმოთ ახალს, ახალს უფრო კარგს, უფრო პოზიტიურ ადამიანს. ძველი გაუშვით, თორემ ახალი ვერ შემოვა. ვერ შემოახსებს თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ის ენერგეტიკული არხები აი ახალის პოზიტიურის შემოსვლისთვის არის დაკავებული. აი ნახეთ, როგორი ძლიერი პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში, შემდგარი პიროვნება, გავლენიანი პიროვნება. მან იცის გრძნობებიც, იცის და არ თამაშობს, იცით რაც თავარი ამ გრძნობებით არ თამაშობს. აი ესეთი პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში. აი ჩანს ესეთი ბედნიერება, საყრდენი მეგობარი, რომელიც შეგიძლიათ თავისუფლად რომ მას დაეხტნოთ მეგობრობაში სულიერად. აგრეთვე შემიძლია აი ესეც, ეს სიხარული ბედნიერება. ნახეთ, და აგრეთვე ესეც დავაყენოთ. ხო, და რა შეიძლება ახლა სტრაფი პასუხი ლენორმანისგან თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. აბა ვნახოთ რამდენად არის აი ამ სწრაფ მოვლენებში რამდენად მოიაზრება, რა მოდის თქვენკენ, ხო? აი რამდენად მოიაზრება აი ეს ერთ-ერთი მოვლენა თქვენი დაოჯახების. აბა ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. აბა ვნახოთ რამდენად აი ეს აღჩეხავ. კარგად, კარგად აღჩეხავ და გაჩვენებთ ახლავე. აი, დავაჩვენე, ჩეხვა. და ვნახოთ აბა. მშვენიერია, ნახეთ. ბედნიერება. ბედნიერება მოიჩქარის თქვენკენ. ბედნიერება და ოჯახება. ვნახოთ. სტაბილური ურთიერთობა, მამაკაცი, პარტნიორი თქვენი. აი ნახეთ. ბედნიერება ყველა ვარიანტში. ესეც ნახეთ, ხუთი კარტი ერთმანეთზე უკეთესი, სტაბილური სიყვარული, სტაბილური ურთიერთობა. აი და ამან ხო დააგვირგვინა. აი ჩემო კარგო, ესეთი ურთიერთობა გელოდებათ თქვენ, ესეთი ურთიერთობა მოიჩქარის თქვენკენ. ესეთი ურთიერთობა მოიჩქარის თქვენკენ. მინდა გაჩვენოთ ახლა ესენი. აქედან ამოვარჩევდი ამას, ამას, ამას და აი ეს ბატონიც. აი ნახეთ, ეს არის თქვენი იღბლიანი არკანები თქვენი მომავლისთვის. რა მოიჩქარის თქვენკენ? აი ეს მოიჩქარის, შემოკარგებო თქვენკენ. აი ესეთი იყო დღევანდელი ტაროს პროგნოზი ლენორმანისგან, ოშო ძენ ტაროსგან. ვისაუბრეთ, ესე იგი, ამ ასეთ თემაზე, რა მოდის და რა გადის თქვენი ცხოვრებიდან და რა რჩება თქვენთან. პირველი შეკითხვა იყო, როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას, რა მოდის, რა მოიჩქარის თქვენკენ თქვენი გრძნობები, რა გადის თქვენგან,
და რა რჩება თქვენთან. იმედი გმაყოფილი ხართ მიღებული ინფორმაციით. დააწყაპეთ ვიდეოს ქვემოთ მოწონებაზე და გამოხატეთ მადლიერება. ეს მადლიერება აუცილებელია ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, როგორც ტაროსთვის, ასევე თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ ტაროს პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. დავთქვათ დრო, საათი, თქვენ დასვათ შეკითხვებს და რო გიპასუხებთ. შეიარაღდით ამ ინფორმაციით და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით უკვე გაფრთხილებული მოსაუდნე სიტუაციაში. ხო, აი ეს იყო სულ რისი თქმაც მინდოდა, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.